ინფრასტრუქტურული სამუშაოები ძველი თბილისის რაიონში მოსახლეობის თხოვნით გამგეობამ ბაქოს ქუჩაზე ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლის ეზოს ღობის რესტავრაცია დაიწყო. გამგეობის თანამშრომლებისა და კონსტრუქტორების მიერ მდგომარეობის შესწავლის შემდეგ საპროექტო დოკუმენტაციაც შედგა, მოხდა ძველი ღობის დემონტაჟი, ახალი კი ორ დღეში მოეწყობა. სარესტავრაციო სამუშაოები ძველი თბილისის გამგებელმა დაათვალიერა. მადლობა მოგვმართეს თხოვნით, ახლა რადგან მომხდარიყო შემოწმება ავარიული ღობის მდგომარეობისა, ჩვენ გამგეობის თანამშრომლებმა და მერიის შესაბამისმა სამსახურმა მოახდინა მდგომარეობის შესწავლა, მოხდა დემონტაჟი, აღდგენა მიმდინარეობს და რამდენიმე დღეში დასრულდება და ასევე რაც უფრო მთავარია ჩემის აზრით, მოხდება აი ამ სკვერის კეთილმოწყობა, რომელიც ასევე მაცხოვრებლების გარშემო მაცხოვრებლების თხოვნით გაკეთდება უახლოეს მომავალში. ჩვენ ერთი წლის წინ მივმართეთ ძველი თბილისის გამგეობას, აღმოგვიჩინეს დახმარება, თანადაფინანსებით გაგვიკეთა სახურავი და ამჟამადაც მივმართეთ და დაგვეხმარენ და გაგვიკეთეს ღობე.